ქართული ოცნების გარდაბნის შტაბს კი ფონჯალაში მცხოვრებმა აზერბაიჯანული ეროვნების ახალგაზრდების ჯგუფმა წინა საარჩევნო კამპანიის წარმოებაში დახმარება შესთავაზეს. მათ გარდაბნის ახალგაზრდულ ფრთაში გაწევრიანების სურვილი გამოთქვეს აზერბაიჯანელ ახალგაზრდებს. ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუ გარეშძე და გარდაბნის შტაბის უფროსი შეხვდნენ და წინა საარჩევნო პრიორიტეტები გააცნეს. Люди имели свою землю. Азербайджанელების მოყვანა ქართლოსნებაში მათი დაშინების გამო მათ აი ამ ფონზე რთული გარდაბნის რაიონის გულის კომპონენტები. და ნელ-ნელა სკინული გალხვა, როგორც იქნა და გამოჩნდნენ ადამიანები და სოფელ ფონიჭალიდან ჩვენთან ამოვიდა ახალგაზრდების ჯგუფი აზერბაიჯანული ეროვნების მოყვანა საქართველოს მოქალაქეთა ჯგუფი. მათ გამოთქვეს სურვილი ახალგაზრდულ ორგანიზაციაში გაწევრიანების. Я один из азербайджанцев. მე ერთ-ერთი იმ აზერბაიჯანელთაგანი ვარ, რომელიც ამ ქვეყნის პატრიოტია და უყვარს ეს ქვეყანა და მისი ხალხი. ამ სახელმწიფოში მცხოვრები ყველა ეთნიკური უმცირესობის ჩათვლით. რამდენადაც შევძლებ დავეხმარები ქართულ ოცნებას.